და ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, რომ საზღვრის პოლიციის კუთვნილმა ვერტმფრენმა, რომლის დახმარებით გუდაურში ჩამოვარდნილი პარაპლანისტების სამაშველო ღონისძიება მიმდინარეობდა, მართვად დაკარგა და ჩამოვარდა. ვერტმფრენის ბორტზე ეკიპაჟის წევრების გარდა იმყოფებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მაშველები და მედიკოსები. მომხდარის შესახებ ყველა დეტალი ზუსტდება და დამატებით ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებას მიაწვდის. ეს არის იმ მოკლე განცხადების შინაარსი, რომელიც ეს წუთია გაავრცელა. უწყება, მე გაგახსენებ კიდევ ერთხელ, რომ სამაშველო სამსახურის ვერტმფრენმა კატასტროფა განიცადა გუდაურში. ცოტა ხნის წინ მაშველები ტურისტების გადარჩენას ცდილობდნენ, რომლებიც პარაპლანით კლდეს დაეჯახნენ. ფორმულას გადამღები ჯგუფი მიემართება ადგილისკენ და ჩვენ ახალ დეტალებს უკვე მოგვიანებით შემოგთავაზებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, შემთხვევა გუდაურში ცოტა ხნის წინ მოხდა. ოპა! ბიჭო, რა ქნა ესა, ტო?